Ramukarada, Vismir, Kortil de Bas, Artashorso Gamchovolva Sakatos, Helmzuanelze, Chuen Amaze, Visaubrev, Eka Gigaurtan, Ara Reklam Shemdek, Aramidakwada, Reklamas, Abdenimetsu Chishemoktawazep, Madloba, Ekaram Har Chuenistumari, Ra Mukaraze, Kuam Shemtuashi, Saubarida. Pirada chen ras ukavshire. Როგორც ვიცი, ეს მუქარა, რომელზეც გამოძიება არის დაწყებული, მიიღე მას შემდეგ, რაც პარლამენტის თავმჯდომარემ ფაშისტები გიწოდათ. Და დაახლოებით მსგავსი ლექსიკა იყო იმ მუქარის შეტყობინებაში, რომელიც მოგივიდა, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე საუბრობდა. ხო, ნუ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, ანუ როგორც ვიცი, 12 ოქტომბერს პარლამენტის თავმჯდომარემ ჩაატარა ბრიფინგი, სადაც იგი საუბრობდა არასამთავრობო ორგანიზაციებზე და გვიწოდებდა ჩვენ ფაშისტებს. ამის შემდეგ უკვე 13 ოქტომბერს მივიღე შეტყობინება, რომელშიც ფიგურირებდა ეს სიტყვა ფაშიზმი და კიდევ ძალიან ბევრი არაეთიკური გამონათქვამები იყო. ეს პიროვნება ამბობდა, რომ იგი დამხვდებოდა მე ქუჩაში და შემდეგ კონკრეტულ მუქარებზე იყო საუბარი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი საერთო კონტექსტში უნდა განვიხილოთ, იმიტომ რომ იქამდე, სანამ პარლამენტის თავმჯდომარე ამ განცხადებას გააკეთებდა, ჩვენ გვესმოდა ძალიან აგრესიული გამონათქვამები პოლიტიკური თანამდებობის პირების და ოცნების ზოგიერთი წარმომადგენლის მხრიდან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებაში და ჩემთან მიმართებაში პირადად, და უკვე ამის შემდეგ დაიწყო კოორდინირებული კამპანია, რომელიც ითვალისწინებდა ჩვენი რეპუტაციის შელახვას და ასევე ითვალისწინებდა სხვადასხვა ყალბი ინფორმაციის გავრცელებას ჩვენ შესახებ. ზუსტად ამიტომ მე, რადგანაც ახლა ერთის მხრივ გასაგებია, რომ მე ვარ საჯარო პირი და ძალიან რთული ამაზე მიჩვევა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ხშირი არის, როდესაც სოციალურ ქსელებში არაეთიკურად საუბრობენ ჩემზე, როდესაც არ იზიარებენ იმ პოზიციას, რა პოზიციაზეც მე ვდგევარ, თუმცა ეს უკვე ეს კონკრეტული შეტყობინება იყო მუქარა და შესაბამისად მე მივმართე სამართალდამცავ ორგანოს. ეხლა მე აუცილებლად მათ და აღძრეს საქმე 151 მუხლით, რაც ითვალისწინებს, რაც არის მუქარა და ითვალისწინებს ჯარიმასაც და თავისუფლების აღკვეთასაც. მათ გარკვეული წინასწარი მოკლევა ჩაატარეს აი ამ პირთან დაკავშირებით. მე მთხოვეს, რომ წინასწარ არ მესაუბრა ამ გამოძიების დეტალებზე, თუმცა მე მათ მივაწოდე ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, ვისგან მივიღე, როდის მივიღე და ასე შემდეგ. საინტერესო არის აქ ერთი დეტალი, ეს მუქარა, ვისგანაც მიიღე ეს პირი, არის ყალბი ეკაუნტით დარეგისტრირებული სოციალურ ქსელში, თუ ეს არის პიროვნება, რომელიც არსებობს და სარგებლობს აი იმ ეკაუნტით, რომელთაც გიგზავნის მუქარას? ხო, კარგი კითხვა. ანუ მე რა შთაბეჭდილება ჩემექნა, ეს არის კონკრეტული პიროვნება, იმიტომ რომ როდესაც გადავედი მის გვერდზე, იქ ჩანდა, რომ ეს იყო კონკრეტული პიროვნება, ეს არ იყო ყალბი ასე ვთქვათ ანგარიში. მაგრამ მე მინდა იმის თქმა, რომ ეს გავაკეთე და რატომ მივმართე ზოგადად სამართალდამცავ ორგანოებს, ორი მიზეზის გამო. პირველი არის ის, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი საჯარო პირი, მიუხედავად იმისა, რომელ პარტიას წარმოადგენს, იღებს მსგავს შეტყობინებებს და ზოგ შემთხვევაში მათ უბრალოდ ეზარება და არ უნდათ და თვლიან, რომ არ არის საჭირო, რომ მიმართონ სამართალდამცავ უწყებებს. და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება პრეცედენტი იმისთვის, რომ აი ეს ადამიანებიც, სხვებიც და განსაკუთრებით ქალები, იმიტომ რომ ქალები განსაკუთრებით არიან ხოლმე თავდასხმის ობიექტები, რომ მათ ნახონ და განსაკუთრებით კი იმ პირებმა, რომელიც აი ამ მუქარებს იწერებიან და ეს არაეთიკურად გამოხატავენ აზრს, მიხვდნენ, რომ ამაზე შეიძლება სახელმწიფოს მხრიდან იყოს რეაგირება. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს ადამიანები, კიდევ ერთხელ ვამბობ, მიუხედავად იმისა, რომელ ორგანიზაციებს წარმოადგენენ და რომელ პოლიტიკურ პარტიას წარმოადგენენ, რომ ეს ადამიანები სამომავლოდ იყვნენ დაცულები და თითოეული პირი, რომელიც გაიფიქრებს, რომ აი ესე მიმართოს ამ ადამიანებს, კიდევ ერთხელ დაფიქრდება ამაზე, რადგანაც ეცოდინება, რომ სახელმწიფოს მხრიდან იქნება რეაგირება. მეორე შეტყობინებებს ეკა იღებენ ის ადამიანები, რომელთა პოზიციები და მოსაზრებები არის ხელისუფლებასთან წინააღმდეგობაში? მე ვფიქრობ, რომ ყველა ტიპის ადამიანმა შეიძლება მიიღოს ეს შეტყობინება. კიდევ ერთხელ ვამბობ, საჯარო პირები, როგორც წესი, არიან ხოლმე თავდასხმის ობიექტები. ხო, ამ შემთხვევაში მე ვარ, იმიტომ რომ მთავრობისგან განსხვავებულ პოზიციებს ვაფიქსირებ, მაგრამ შეიძლება სხვებიც იყვნენ, რომელსაც შეიძლება სხვა პოზიციები ქონდეს. ამიტომ ჩვენთვის არის ძალიან
მნიშვნელოვანი, რომ კამათი, რა თქმა უნდა, მიმდინარეობდეს სხვადასხვა სოციალურ ქსელებში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეთიკურ ნორმებს ამ არ გადასცენ და ბოლოს და ბოლოს თუ რომელიმე პოლიტიკოსი არ მოწონთ, უბრალოდ არ მისცენ მას ხმა და ამით დაამთავრონ ეს ყველაფერი. ანუ ეს აგრესია, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, არის აბსოლუტურად მიუღებელი და ძალიან ცუდი. მეორე საკითხი, რატომ მიმართე მე სამართალდამცა ორგანოებს, არის დაკავშირებული ზუსტად აი ამ პოლიტიკური თანამდებობის პირების აი ესეთ განცხადებებთან, იმიტომ რომ ისინი არიან პოლიტიკოსები, ისინი არიან გავლენიანი პოლიტიკოსები, მათ ყავთ მხარდამჭერები და შესაბამისად ამ მხარდამჭერებმა შეიძლება რაღაცა ქმედებები განახორციელონ მას შემდეგ, რაც ეს პოლიტიკური თანამდებობის პირები რაიმეს იტყვიან და წაახალისებენ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ პოლიტიკოსებმაც იცოდნენ, როდესაც ისინი გამოდიან ტელეეთერებით და საუბრობენ გარკვეულ პრობლემებზე, ისეთი რა, ან როდესაც აკრიტიკებენ კონკრეტულ ადამიანებს, ისეთი რამ არ თქვან, რამაც შეიძლება გამოიწვიოს აგრესია მათი მომხრეების მხრიდან. ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ადამიანს ნამდვილად არ მიუღია SMS-ი, ან არ დაურეკავს კობახიძეს მისთვის და არ უთხოვს, რომ მიდი ეხლა ეკა გიგაურს მიწერეო, მაგრამ ცხადია, რომ ეს ყველაფერი განხორციელდა იმიტომ, რომ ზუსტადაც პარლამენტის თავმჯდომარემ აი ესეთი განცხადებები გააკეთა. საინტერესოა, როგორ დასრულდება ეს გამოძიება, რომელიც დაიწყო, ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თვალს თუ რას დაადგენს შინაგან საქმეთა სამინისტრო აი ამ კონკრეტულ მუქარასთან დაკავშირებით. მადლობა ამ დაკითხვაზე და წარმატებები გისურვებთ.